დაჭრილი ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა, იგი ამდრომდე ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში რჩება. პაციენტი მართვით სუნთქვაზეა. დაწესებულებაში ქალს გადაუდებელი ქირურგიული მკურნალობა ჩაუტარდა და მკურნალობას ამ ეტაპზე რეანიმაციულ განყოფილებაში გადის. დაჭრაში ბრალდებული ჯერ არ დაუკავებიათ, საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. შეგახსენებთ, ფაქტი ორი დღის წინ აღმაშენებლის ქუჩაზე მოხდა. ბრალდებული მოქალაქეს თავს სადარბაზოში დაესხა.